მოგესალმებით ინვენტორის თბილისში შოურუმიდან და ძალიან მოკლედ მინდა გაჩვენოთ თუ რაში მდგომარეობს ინვენტორის ნესტის შემწვევი აპარატის და ასევე ჰაერის გამწმენდი იონიზატორის ძალა. ჩვენ ოთახში, როგორც ხედავთ, გვიდგას ჩართულ მდგომარეობაში ჩვენი ნესტის შემწვევი აპარატი და ნახეთ რას აჩვენებს ის 44%. გაიმახსოვრეთ, რომ ეს არის ოთახისთვის იდეალური ტენიანობა და როდესაც თქვენ ოთახში გაქვთ 44-50% დაახლოებით, თქვენ ჯანმრთელობას აბსოლუტურად არაფერი არ ემუქრება და არც რემონტს, როცა ხშირია თქვენ კარგად იცით რემონტის გაკეთების შემდეგ რამდენიმე თვეში ან რამდენიმე წელში იწყება შპალიერის აძრობა, კონდენსატის გაკეთება ფანჯრებზე, კედლებზე, შავი ლაქები, ობი, მოკლედ ყველა პრობლემა რაც ჩნდება, აი ეს ყველაფერი რომ არ დაგემართოთ და თქვენი ჯანმრთელობა იყოს უსაფრთხო, ამ შემთხვევაში აუცილებლად საჭიროა ინვენტორის ნესტის შემწვევი აპარატები, კარგად დაიმახსოვრეთ. ხოლო რაც შეეხება ინვენტორის აი ამ ულამაზეს აპარატს, ეს გახლავთ ჰაერის გამწმენდი იონიზატორი. აქაც თუ შევხედავთ, ჩვენ დავინახავთ, რომ ანთია მწვანე ინდიკატორი, რაც იმის მანიშნებელია, რომ ჩვენს ოთახში არის უსუფთავესი ჰაერი, ჩვენ თავისუფალი ვართ აბსოლუტურად ვირუსებისგან, ბაქტერიებისგან, მავნე მიკრობებისგან, ალერგენებისგან, მტვერი, გამონაბოლქვი, მოკლედ ყველაფერი არის გასუფთავებული. შესაბამისად, როდესაც ეს აპარატები დგას ოთახში, თქვენ დაცული ხართ 100%-ით ყველა მავნე ზემოქმედებისგან, რაც შეიძლება დაემართოს თქვენ ჯანმრთელობას და თქვენს რემონტს. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ასევე გვაქვს აპარატები დიდი მოდელები დიდ ფართობებზე გათვლილი, რომელიც არის კომბინირებული აპარატები, ანუ ორივე აპარატი არის გაერთიანებული ერთში, როგორც ჰაერის გამწმენდი იონიზატორი, ასევე ნესტის შემწვევი აპარატები. შესაბამისად, თქვენი სურვილის მიხედვით შეგიძლიათ ჩვენ შოურუმში თბილისში ალექსანდრე ყაზბეგის გამზირი 31 და ბათუმში მელიქიშვილი 63-ში შეიძინოთ ეს მოდელები, დადგით, გაისვენეთ და გაუფრთხილდეთ როგორც თქვენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობას, ასევე თქვენი ლამაზი სახლების რემონტს. დროებით.